პირველში შეტევაზე იყო საუბარი, როდესაც რუსეთმა ყირიმის არალეგიტიმური ანექსია მონახდა 2014 წელს. Მაშინ დაიწყო, როდესაც უკვე ალიანსმა გადაწყვიტა მიიღო ველსის სამიზი 2014 წელს კომუნიკე, სადაც ოფიციალურად განაცხადეს, რომ მომდევნო წლებში უკვე მოკავშირეები გაზდიან თავდაცვის ბიუჯეტს მუშიპოს 2% და ზემოთ და მეორე ნიშნული იყო კიდე ამ მუშიპოდან 20% მინიმუმი დახარჯულიყო შეარაღების შესყიდვასა და სამხედრო კვლევებზე. Ეს რატომ გახდა საჭირო თქვათ და კიდევ ერთ მარტივად რო აუხსნათ, მაყურებელს რო აუხსნათ, რას ნიშნავს მთლიანში და პროდუქტის 2%, რატო 2% თქვათ, რატო მეტი არა? Და რა იყო მანამ? Კი, მანამდე არასეულა ესეთი, რა ქვია, ზოგადად პროცენტული მაჩვენებელი რას უნდა ყოფილიყო დახარჯულიყო, ყველა ქვეყანა თავის საფრთხემდე გამოდინარე ხარჯავდა წლების მანძილზე. Ზოგადად ეს მუშიპოს განზობილა მოდი 60-იან წლებიდან ამერიკიდან, რენდ კორპორეიშენიდან, რომელიც მაკნამანამ შემოიტანა, ეს ცნება ზოგადად თავდაცვის სისტემებში. 2% ის არის მინიმუმი, რაც ჭირდება ნატოს იმისთვის, რომ ის საფრთხეები, რაც 2014-ში დაიწყო რუსეთისგან, ჯერ ყირიმის არალეგიტიმური აქცია, შემდეგში 2 წლის უკვე ფართო მასშტაბიან სამხედრო შეტევის შემდეგ, შეიძლება არ იყოს საკმარისიც და უკვე არის არ იყო რამოდენიმე ხანი საუბრობენ რომ 2%-ის გაზდა ხომ არ არის საჭირო უფრო ზემო და ზემოთ. ზოგ ქვეყანას 2-ზე მეტი აქვს 3-4% პოლონეთს უფრო მეტი აქვს და გააჩნია რაც უფრო ახლოსია რუსეთში ის ნატოს ქვეყნას უფრო მეტს ხარჯავენ მუშიპოდან თავდასხმაზე. თქვენ ახსენეთ ტექნიკის შესყიდვის საკითხიც რომელიც გააქტიურდა ასევე ამ უკრაინის აგრესიის შემდეგ. სხვადასხვა კვლევითი ორგანიზაცია ამ პერიოდში წერდა რომ ტრადიციული ევროპის ზოგიერთ ქვეყანას საკმაოდ ასე ვთქვათ გადახალისება ჭირდებოდა სამხედრო ტექნიკით. ახლა რა ვითარება გვაქვს თუ გავითვალისწინებთ რომ აგერ ნატო სამიტზე გაჟღერდა რომ ეს იქნება ისტორიული გადაწყვეტილება და ახსენეს კიდევაც რომ ბევრი ქვეყანა უკვე 2%-ზე მეტს ხარჯავს. კი, ბევრი არა, 20 ქვეყანა უკვე 24 წლის პროგნოზის მაჩვენებლებით ნატოს წევრებიდან 32-დან 20 ხარჯავს უკვე 2%-ზე მეტს. 9 დაიწევა სამრავლო ერთ ისლანდია რომელსაც არა აქვს თავდაცვის ბიუჯეტი ზოგადად და ნიშნულსაც შეეხება 20% თვითონ მთლიანად თავდაცვის ბიუჯეტიდან უმეტესი ქვეყანა უკვე ასრულებს ამ მონაცემებს და იზრდება ეს მანჩვენები რაც უფრო დრო გადის და უკრაინა ამ ბოლო 2 წლის მანძილზე უკვე აჩვენა უფრო მეტია საჭირო და შეიძლება გადახალისება რასაკვირველია მიმდინარეობს თო დიდ ხარჯები ბალტიის ქვეყნები რო ავიღოთ უკვე გაორმაგეს თითქმის ესტონეთმა ლიეტონმა ლატვიამ ეს თავისთანაღისანი რა ქვია ბიუჯეტი შესყიდვები და დაიწყეს უკვე განახლება მათ. მათ შორის პოლონეთის ყველაზე მაღალი ნიშნული აქვს ნატოში ამ მიმართულებით. მოდით რომ გადავიდეთ საქართველოს საკითხზე, თქვენ აკვირდებით ბიუჯეტს, როგორ იგეგმება საქართველოს თავდაცვის ძალების ბიუჯეტი და რა ტენდენცია გვაქვს თუ გავითვალისწინებთ რომ პარტნიორი ქვეყნების მხრიდან გაჟღერდა, თქვათ იგივე ევროკავშირის მხრიდან რომ თავდაცვის კუთხით მას გარკულ დაფინანსებებს აჩერებენ. ეს როგორი ისახება, როგორ აისახება და ზოგადად რა სიტუაციაა საქართველოს თავდაცვის ძალები რამდენ პროცენტს ხარჯავენ? თავდაცვის საქართველოს თავდაცვის დანახარჯი, სამინისტროს დანახარჯი 2014-დან რო ვისაუბროთ, ანუ ყირიმის ეს რა ვიღოთ პერიოდი არის 2018 წლამდე 2% იყო მუშიპოდან, მერე დაეცა და დღეს 2023 წელს მე ამ ვიყენებ როგორც წესი ციფრის მონაცემს ვიყენდი შვედეთის საბჭო კვლევების საერთაშორისო ინსტიტუტია, რომელიც დოლარში თვლის უფრო მარტივია გასაგებად, იმიტომ თვითონ ლარში ჩვენ ზდა გვაქვს თავდაცვის ბიუჯეტის კუთხით, მაგრამ როცა დოლარში გადავიყვანთ თითქმის 300, 400, 500 მილიონის დოლარის ფარგლებში ვთამაშობთ და იმიტომ ეს მუშიპო ხანიზდება, ხან იკლებს, მაგრამ დღეს ბოლო 18-ის მერე 2% არ ქონია. ანუ რეალურად ერთგვარად სტაგნაციაა ბიუჯეტის კუთხით თუ? ანუ ფაქტობრივად ლარის ზრდა არის, ლარის გაუფასურების გამო გაყინულივითა ერთ ნიშნულზეა გაჩერებული. თუ შევადარებთ აზერბაიჯანს და სომხეთ რეგიონში, ბევრად მეტს ხარჯავენ ჩვენზე და ანუ ბალტის ქვეყნები ვახსენე ისინი უკვე თითქმის 1 მილიარდზე და რა ქვია, ლიტვა 2 მილიარდ დოლარს ხარჯავს უკვე თავდაცვაზე. რეგიონი ახსენეთ და ძალიან საინტერესოა, მინდა უფრო დეტალურად ვისაუბროთ სომხეთზე და აზერბაიჯანის შეერაღებულ ძალებზე. რა რაოდენობის ბიუჯეტი აქვთ? 3 მილიარდია დაახლოებით დოლარში აზერბაიჯანის და სომხეთს 500-600-ის ფარგლებში ადის და ჩამოდის, ნუ ყარაბახის მეორე კონფლიქტის მერე და ის უფრო გაიზარდა, მაგრამ ბოლო 10 წლის მანძილზე მუშიპოს მიმართებაში 3-4%-ზე ნაკლები არც აზერბაიჯანს, არც სომხეთს არ დაუხარჯია თავის მუშიპოდან. და საკმაოდ დიდი ნიშნულია ყოველთვის. რუსეთზე რომ ვისაუბროთ ახლა, ნუ გარკვეული ექსპერტები საუბრობდნენ უკრაინაში სრულმასშტაბიანი ომის დაწყების წინადღე პერიოდში, რომ რუსეთს ყავდა ესე იგი ძლიერი ეკონომიკა,
და სუსტი უბრალოდ ძლიერი ჯარი და სუსტი ეკონომიკა. Da, sau probleme, es pirikitaris, pirikitah mușnda, zlieri economica, haos, da, susti džari. Es ar zogada subiectul și paseba, zogir, ca suclevit organizația, konda aseti gažherebuli. Mă interesează, ramdena ce s-a midgoma, Kremlma, bugetis, kuthi. Rusetis, e haru, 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 Ucraina și Sabamista, Ucraina sunt în acțiune, am stat în Marteva și Ucraina sunt gazarda, pactul obligat, deci sunt 80% zi, asumim și până la client economic, am imartulia și era rebiske. Mi se mi-a sa că tu stau de sociale, stau de buget, stau brunde. Tu ari snobili, cu at ranat ili, am esmis rusaris, dacă te liuți ceva, am zis garco ulis, ai dumneavoastră informații, context atareps, tu ari snobili, rara odenu bistaha, am buget și gatualis nebul ușual, ce iara e baze, dar rahel pasem, da, eshua oba rogorhteba, am zis balansi rogorhteba, am balansi dacua. Tu to NATO smot honorața, este 80% dacua, am ședis. Se sege și ergebe 6-2, da, cu levelul gaunit trebuie. Cu levelul gaunit 6-2, te-a chuen, da, și-o chedet, anul ISEV, da, ISEV, Cipris, mona ce mi-a dat deus, sager la țaris, Jauli ne-a bismona ce mi-a dat 20 de ori cel, s-a otrons de ori teul și evidine, 20 de milion de dolari odenobis, i-o prangul contact, s-a nahsev, i-a dat polonile, i-a zgan upilotul, i-a zgan upilotul, și-a zgan omeți licenzie, i-a zgan cateva sa catoloși, da, am cut hituavi, că da, mă grob, timito, cu levelul de gaunit trebuie, delta, am deschis proiecte, este informat. Sajaro, analiz, tu ar mai trebui concretul de tasgan, dar Twitter a câteva care este Didi Alba, tu ai 80% și cineva, îmi dau este tanhe, vei avea jaulele tu șapte, ico, celțles, ram de gomare, bar, vici, ruar, mă gata, cot, magra, 80% și revit, Didi Alba, tu ai 80% de harjuli și ars, ieschi doar. Rap, națiile UKVIA, bugetis, tau dat sus bugetis, zogad, surat și Sahel Paso componente. Sahel Paso, ideea și procentulat. Procentulat. Stacatul mi-ar trebui și ormoz da ati procedi sau moții procedisti pardeu și tamașov. Simitor, ce oameni sociopolitica ați uac, rumen sa jars pe hmare bit, ma cutri zalian anu are za hmare bit, am în gazar da opuși David. Ma gram, tu to im zgoa și rața, vete uite, rați NATO standard, iar maximum sau moții procedi unde ai hajos personal. Personal și martor helpa si așa, scoa harge bicelis, pensie bicelis, maciu, sau mergi andat sa ministros, bugetul, finesteba. Ce în șapte și a cați zoar de oart, mă greu rot catru gata să văd gomorăva arăis. Zogadat Europis maștabit, bolo kit hoamin de dagi sot, Europis maștabit, romeli cu ecana avitareb, supro, taudat sui zaleps, biuget is zrdis mașuineblis mehedit. Ის ქვეყნები, რომელიც ახლოს არიან რუსეთთან გეოგრაფიულად, რა ზუსტად ნუ რაც ახსენე ბალტიის ქვეყნებმა თლიანად დაიწყეს გადაიარაღება, პოლონეთი 2014 და უკვე წლებია ხარჯავს, ჩეხეთი, უნგრეთის რაოდენს გასაკვირი არ იყოს, უნგრეთის გაზარდა თავის რა ხარჯი მოშეპოდან, ასევე შესყიდვებს და საბერძნეთი უკვე წლებია, ნუ საბერძნეთს სხვა პრობლემები, სხვა ისენი აქვს, გამოწვევები აქვს და შესაბამისად საზღვაო ფლოტის განვითარებაზე მართავს. Mai უფრო პორტუგალიას, ესპანეთი, იტალია, ბელგია, ლუქსემბურგი, კანადა ისენი უფრო ნაკლებად ხარჯულებად და ფრირაიდებს ეძახიან ეს რო ვთქვათ, მუშებოდან ცოტას ხარჯავენ და შესყიდვებს ცოტას ხარჯავენ. Რომელიც შორს არიან ეს რო ვთქვათ.